წინასაარჩევნო პერიოდში სულ უფრო ხშირად ვრცელდება ინფორმაცია იმის შესახებ, რომ საჯარო მოსამსახურეებს ხელმძღვანელობა პარტიულ დავალებებს აძლევს. სხვადასხვა სამინისტროსა და საჯარო დაწესებულების თანამშრომლების მტკიცებით ხელმძღვანელი პირები მათ მართველი პარტიის მხარდამჭერთა სიების შედგენას ავალდებულებენ. ბრძანების შეუსრულებლობის შემთხვევაში კი პრობლემების შექმნით ემუქრებიან. სახელმწიფო მოხელეების მხრიდან ძალაუფლების ბოროტად გამოყენების თემაზე მატრიცაში საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს პროგრამების მენეჯერი ნინო ხატისკაცი. სამშვიდობის ანუ მადლობა მოგზაურებისთვის. ეს ინფორმაცია ვრცელდება მუდმივად, თუმცა დადასტურება ამ ინფორმაციის ძალიან რთულია. ყველა რაღაც ესე ანონიმურად საუბრობს. თქვენ რამდენიცაც ვიცი მოგმართათ რამდენიმე ადამიანმა, ანუ რაღაც დადასტურებული ინფორმაციაც გაქვთ რეალურად. ჩვენ მოგმართა რამდენიმე ადამიანმა, ჩვენ გვაქვს დადასტურებული ინფორმაცია და ამ ინფორმაციას ყვებიან თვითონ ის ადამიანები, ვისაც პირადად თხოვეს ამგვარი რამის გაკეთება. თუმცა სამწუხაროა ერთი ფაქტი და ეს დამახასიათებელია კიდეც ამ წინასაარჩევნო პერიოდში, რომ ადამიანები რა თქმა უნდა ერიდებიან, ვთქვათ, ურჩევნიათ ანონიმურობის შენარჩუნება და ერიდებიან ამას ღიად განცხადებას და ალბათ ამაში გასაკვირი არაფერია, ყველა ადამიანი უფრთხილდება სამსახურს. არის რამდენიმე შემთხვევა, გვაქვს ჩვენ სწორედ ამიტომ გადავწყვეტეთ ამ ინფორმაციას უკვე ვთქვათ საჯაროდ განცხადება. ჩვენ გვაქვს სამი კონკრეტული ადამიანის ინფორმაცია, რომელიც სხვადასხვა უწყებებში მუშაობს და რამდენადაც უცნაური არ უნდა იყოს, ისინი ერთი და იგივე ტიპის ინფორმაციას ყვებიან, ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, ემთხვევა მართლაც. ეს არის ფინანსთა სამინისტრო და მისი საქვე უწყებო დაწესებულებები და როგორც ვიცით, ორი სხვადასხვა ადამიანისგან ისინი ამბობენ, რომ სხვადასხვა უწყებებში, საქვე უწყებო დაწესებულებებში თვითონ სამინისტროში ხდება ამგვარი რამ, უშუალოდ რუსთავის შემოსავლების სამსახურის ერთ-ერთი თანამშრომლისგან, კულტურის და ძეგლთა დაცვის სამინისტრო ისგან გვაქვს იგივე ინფორმაცია. აი რა დავალებებს იღებენ? დაახლოებით არის ერთი და იგივე ტიპის დავალება. აი რა ტიპის დავალებებზეა საუბარი? ხელმძღვანელი ავალებს თანამშრომლებს, რომ მათ მოაგროვონ ხუთი ადამიანს, ხშირ შემთხვევაში ის მის რიცხვი ხუთი, არის შემთხვევები, როდესაც 10 ხელმოწერის 10 ადამიანის ინფორმაციის შეგროვებასაც თხოვენ. ეს არის ინფორმაცია, საკონტაქტო ინფორმაცია, რა თქმა უნდა, პირადობის მოწმობის დეტალების მითითებით და ხშირ შემთხვევაში ტელეფონის ნომრის მითითებით, იმიტომ რომ მათ აფრთხილებენ, რომ ამ ადამიანებს აუცილებლად გადაამოწმებენ, მათ ან სატელეფონო ზარის საშუალებით, ან მივლენ მათთან სახლში. სულ ახალი ინფორმაცია მინდა მოგახსენოთ, რომელიც სწორედ დღეს მივიღეთ. ასევე ერთ-ერთი ადამიანი, ცოტა განსხვავებული ტიპის ინფორმაცია. ადამიანი, რომელიც მუშაობს თბილისში და ასეთი ადამიანები, ვთქვათ, ბევრია, ვინც არის, ვთქვათ, რომელიმე სოფელში ცხოვრობენ, თუმცა კარიერას აკეთებენ სხვა ქალაქში, მათ შორის დედაქალაქშიც. გავრცელდა ინფორმაცია და ჩვენ ამ ადამიანისგან მივიღეთ სწორედ დღეს ეს ინფორმაცია, რომ გურჯაანის რაიონში ტერიტორიული ერთეულების რწმუნებულები, ყველა სოფლის რწმუნებულებს აქვს მიცემული დავალება, რომ მათ იპოვონ ავტორიტეტული ადამიანები, ამ სოფლიდან წასული ადამიანები, რომლებიც ან დედაქალაქში, ან სხვა ქალაქებში მსახურობენ. ავტორიტეტული ადამიანებში იგულისხმება, ვთქვათ, საჯარო სამსახურში დასაქმებული ადამიანები, რომლებსაც თავაზობენ რომ წინასაარჩევნო პერიოდში ცოტათი მეტი მოინდომონ მართველი პარტიისთვის, ჩამოვიდნენ სოფელში და 10 ოჯახი მიიყვანონ არჩევნებზე, რომლებიც შემოხაზავენ ხუთიანს. ერთ-ერთი ადამიანი, ვთქვათ, რომელიცგანაც ეს ინფორმაცია მივიღეთ, სწორედ მან გამოარკვია დეტალები იმავე, ვთქვათ, სოფლის რწმუნებულისგან და ეს იყო უბრალოდ მეგობრული ლაპარაკი. მან, როგორც სოფლის რწმუნებულები ამბობენ, ეს დავალება მოდის გიორგი ღვინიაშვილისგან და გოგიტა სიბაშვილისგან, ეს არის კახეთის გუბერნატორი და მისი მოადგილე და ეს გვარები აი ასეთი ტიპის საუბრებში დასახლდა. სხვათაშორის საინტერესო არის ის, რომ აქ ერთის მხრივ თითქოს პირდაპირი ზეწოლა ვერ შეიძლება განხორციელდეს, იმიტომ რომ სოფლის მუნებულს მართლაც ასე ვთქვათ ავტორიტეტულ ადამიანზე გავლენა შეიძლება, გავლენის მოხდენა ვერ შეძლოს. მაგრამ ისინი ეუბნებიან, რომ მათ ამისთვის ერთვიან ფასიან შვებულებას უშუამდგომლობენ ამ უწყებაში. და სხვათაშორის არა მხოლოდ საჯარო დაწესებულებებში, ეს შესაძლოა იყოს კერძო კომპანიები, თუ მათ, როგორც თვითონ ამბობენ, კარგი ურთიერთობა აქვთ ამ კერძო კომპანიასთან და
მის ხელმძღვანელთან. ეს არის მოსყიდვა პირდაპირ შეიძლება იყოს და ფულზეა საუბარი. ეს არის ამ შემთხვევაში აქ ფულს ფულის შეთავაზება არ არის. ამ შემთხვევაში სწორედ ის არის, რომ საჯარო მოსამსახურები და ამ შემთხვევაში სოფლის რწმუნებულები იყენებენ თავის სამსახურებრივ მდგომარეობას და სთავაზობენ ადამიანებს უშუამდგომლონ ფასიანი შვებულება, ვთქვათ, დაეხმარონ და ისინი ჩამოიყვანონ რეგიონში. რა თქმა უნდა, აქ აუცილებლად უნდა გავმიჯნოთ ერთი რამ. ყველა ადამიანს შეუძლია ნებისმიერი პოლიტიკური პარტიის მხარდასაჭერად ან საწინააღმდეგოდ გარკვეული ღონისძიებები განახორციელოს. ოღონდ ამისათვის არ უნდა გამოიყენოს სამსახურებრივი მდგომარეობა და ამისათვის არ უნდა მოახდინოს ზეწოლა. რა არის თუ არა სამსახურებრივი მდგომარეობის გამოყენება, როდესაც ისინი ეუბნებიან, რომ ჩვენ გიშუამდგომლებთ, რომ თქვენ წამოხვიდეთ ჩვეულებაში. რა არის ის თუ არა სამსახურებრივი მდგომარეობის გამოყენება და ზეწოლა, როდესაც ხელმძღვანელები თავის დაქვემდებარებულებს ამგვარამეს თავაზობენ. და კიდევ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტი, რომელიც სხვათაშორის თქვენი საშუალებით გავრცელდა მედია, ეს იყო ოზურგეთის გამგებლის მოვალეობის შემსრულებელი ილია ვაშაყმაძე და აუცილებლად უნდა ვახსენო ეს ადამიანი და ეს ფაქტი თქვენ ეთერში. და ერთი კონკრეტული მიზეზის გამო, როგორც წეღან აღვნიშნეთ, ძალიან ძნელია ვიპოვოთ ფაქტები, რომელიც არის დადასტურებული. ეს არის დღემდე ერთადერთი შემთხვევა, რომლის შესახებაც არსებობს აუდიო მასალა და ადამიანი თავად გამგებლის მოვალეობის შემსრულებელი ადასტურებს, რომ ეს სიხმა არის. ეხლა რა ხდება აქ? სწორედ იმგვარი ინფორმაცია არის, რომელიც 10 ეუბნება 7 8 რო იყოს, მაგრამ ჩვენ მივმართეთ უწყებათაშორის ჯგუფს უკვე რამდენჯერმე. ჩვენ პასუხი ამ კონკრეტულ საქმესთან დაკავშირებით არ მიგვიღია. ჩვენთვის ეს არის ერთგვარი ტესტი, იმიტომ რომ აი სწორედ ახლა ძალიან ბევრი ფაქტზე ვლაპარაკობთ და ჩვენ მოყვანილი გვაქვს მედიაში გავრცელებული კიდევ ბევრი ფაქტი, თუმცა სამწუხაროდ მტკიცებულებების მოპოვება ძალიან ძნელია. არის ერთი ფაქტი, სადაც არსებობს მყარი მტკიცებულება და ადამიანი ამბობს კიდეც, რომ ეს მე ვიყავი. Ну, ის ამბობს, რომ პარტიის ოფისში იყო და პარტიის ოფისში აკეთებდა ამ გარდავალებას, მაგრამ მე მაინტერესებს ამ შემთხვევაში ხელისუფლების შეფასება. თუ ეს პარტიის ოფისში ხორციელდებოდა, რატომ იშველიებს იქ სხვა უწყებებს, რომლებიც გადაამოწმებენ მათ მიერ მოპოვებულ ინფორმაციას? აქაც ზეწოლის ერთგვარი მეთოდია გამოყენებული და ასევე ის უკრძალავს იმ ადამიანებს იქიდან გასვლის შემდგომ, რომ თქვან, რომ ეს პარტიულ საქმეებზე იყო ლაპარაკი. ორივე შემთხვევაში, ეს იყო პარტიულ ოფისში თუ გამგეობაში, ორივე შემთხვევაში აქ სერიოზულად კანონდარღვევასთან გვაქვს საქმე. აქედან გამომდინარე, აი სწორედ ამგვარი საქმეები არის ტესტი ჩვენთვის, თუ რამდენად უნდა ხელისუფლებას მოახდინოს რეაგირება და არა მხოლოდ ზოგადი განცხადებები და მოწოდებები გააკეთოს, არამედ რეალურად აღმოხვრეს პრობლემები. მე მინდა კითხოთ კონკრეტულად აი ამ ხუთი ადამიანის სიაზე. მეც გამიგია ეს და არც თუ ისე შორეული ადამიანებისგან, რომლებიც სახელმწიფო უწყებაში მუშაობდნენ, უბრალოდ ცხადია ისინი არსულთ, როგორც თქვენ ბრძანეთ, დადასტურება, ცხადია პრობლემები შეიძლება შეექმნას სამსახურის თვალსაზრისით. რაში ჭირდებათ? აი დაუშვათ დამავალეს და მივიტანე ხუთი, ჩავწერე ჩემი ოჯახის წევრები ან მეგობრები უბრალოდ, რომ უთხარი რა ისეთ მდგომარეობა მაქვს სამსახურიდან გამაგდებინ, თუ ამას არ გამიკეთებ და მივიტანე. მე რაში უნდა რა უნდა უქნან ამ სიას? ეს რაღაც ფსიქოლოგიური ზეწოლა უფროა, რამდენადაც მოხდები. როგორც წესი, ყოველი ასეთი ქმედება ძირითადად ემსახურება ფსიქოლოგიურ ზემოქმედებას ადამიანებზე. არის თქვა სხვა ტიპის ტენდენციაც, როდესაც წინასაარჩევნოდ მატულობს პირადობის მოწმობის მოთხოვნა. მაგალითად, ძალიან ბევრს ადამიანებს ჩემს ირგვლივ უკვე სკოლებში თხოვენ, ბავშვები თხოვენ, რომ პირადობის მოწმობა, მშობლის პირადობის მოწმობა წაიღონ და ჩემს ირგვლივ უკვე რამდენიმე ადამიანისგან ასეთი ვიცი. რეალურად მართლაც არ შეიძლება ამ ინფორმაციის არაფერში გამოყენება, იმიტომ რომ ციები თავისი აი იმგვარი ინფორმაციით, რომელსაც აგროვებენ, ისედაც ხელმისაწვდომია ამ თქვათ ამ უწყებებისთვის და მათთვის ეს პრობლემა არ არის. სწორედ ფსიქოლოგიური ზეწოლა. სწორედ ის, რომ ადამიანებს აფრთხილებენ, რომ ჩვენ თქვენი იმედი გვაქვს, აი ამაზეა დამოკიდებული ჩემი კარიერა. ამის მიხედვით დაითვლიან რამდენი იქნება მხარდამჭერები და იგივე ამ ადამიანებსაც კონკრეტულად იგივე რეგიონებში როცა ხდება ასეთი რამე ეუბნებიან, რომ ჩვენ ვიცით, რომ აქ გვყავს ამდენი მხარდაჭერი. ჩვენ თუ ამდენ ხმას ვერ მივიღებთ, თქვენ შეგექმნებათ პრობლემები. ეს რა თქმა უნდა ფსიქოლოგიური ზეგავლენის მოხდენის ერთ-ერთი მეთოდია, რომელიც გარკვეულწილად მუშაობს. სავარაუდოდ მე არავარ ნამდვილად ექსპერტი და ვთქვათ ამის მათემატიკურად გამოთვლა ძალიან მიჭირდება რამდენ პროცენტში მუშაობს, მაგრამ
ასეთი ტიპის ზეწოლა ადამიანებზე ნამდვილად მუშაობს. ზოგი ადამიანი ვიღაცასთან თავს დავალებულად გრძნობს, თუმცა რა თქმა უნდა აუცილებლად ერთი რამ უნდა ვთქვათ ახლა, რომ თითოეულ ამომრჩეველს მოუწოდებ. მათ შესაძლოა ვერ უთხრან უარი ვიღაცას ხელმოწერის ან თავის თანხმობის მიცემაზე. როდესაც ისინი აღმოჩნდებიან კაბინაში და როდესაც ისინი არჩევანის წინაშე დადგებიან, იქ არიარსებებს არც კამერა და არც სხვა ამგვარი საშუალება, რომლითაც მათი გადაარჩევანი გახდება საჯარო. აქედან გამომდინარე, მათ შესაძლოა ძალიან ბევრ პარტიას, ძალიან ბევრ პირს მიცენ დაპირება, თუმცა კაბინაში მათ შეუძლიათ თამამად მიიღონ გადაწყვეტილება. და კიდევ ერთი რამ არის ძალიან ხშირად ისმის ხოლმე, რომ ტელეფონით უნდა გადაიღონ და გამოიტანონ შემოხაზული ნომერი. თითოეულმა ამომრჩეულმა უნდა იცოდეს, რომ კაბინაში გადაღება აკრძალულია. კაბინაში ნებისმიერი გადამღები აპარატის გამოყენება არის კანონით აკრძალული, აქედან გამომდინარე. ანუ მე თვითონვე ჩემი ისო გადავიღო, მაინც კანონს ვარ ღვე. დიახ, აქედან გამომდინარე თითოეულმა ადამიანმა უნდა იცოდეს, რომ თუ ეს ამას აღმოაჩენს და ვთქვათ ვიღაცა გაიგებს ამის შესახებ, ვთქვათ გარეთ დამკვირვებელი, თუნდაც ეს შეიძლება იყოს სერიოზული პრობლემა მისთვის. ამიტომ ნებისმიერ ადამიანს არ არის ეს სისხლის სამართლის დანაშაული, ეს არის ადმინისტრაციული დანაშაული, თუმცა ნებისმიერი ადამიანი ამაზე აგებს პასუხს. აქედან გამომდინარე ყველა მიცოდეს, რომ მათი არჩევანი დარჩება ნამდვილად ფარული. არის კიდევ შემთხვევები, რომ ადამიანებს ეუბნებიან პარტიის მხარდამჭერებს, მართველი პარტიის მხარდამჭერებს, ესეთი შემთხვევაც ჰქონდა ჩვენ. ეუბნებიან, რომ როდესაც ისინი ხალხში ისაუბრებენ, თქვან, რომ კაბინაში იქნება დამონტაჟებული რაღაც სათვალთვალო საშუალება. ასეთი რამ არ იქნება ნამდვილად. აქედან გამომდინარე, ყველა შეუძლია წინასწარ ვისაც უნდა იმას მიცეს დაპირება, თუმცა არჩევანი მათ უკვე თავთან უნდა გააკეთონ. ისაც თქვენ ჩამოთვალეთ, ეს სიები, ტელეფონით გადაღება, კამერებზე ხმების გავრცელება, ეს არის ყველაფერი ფსიქოლოგიური წნეხი. მე ამაზე შევთანხმდით, ახლა ორი შეფასება აქ არ არის. ამ წნეხის პირობებში რა ტიპის არჩევნებს ვატარებთ მაშინ ჩვენ? რამდენად ლეგიტიმური არის არჩევნები, რომლებიც წინასაარჩევნო პერიოდში ესეთი რაღაცა ხდება და შეიძლება აქ ლეგიტიმაციაზე ლაპარაკი? ძალიან დიდი პრობლემაა და მართლაც შეშფოთების საგანს იწვევს ის, რაც ხდება. აი ამ მასშტაბებით, თქვათ, ინფორმაცია ამ ტიპის, თუნდაც ამ ტიპის ზეწოლებზე, ის თუნდაც ის რაოდენობა, რომელიც ჩვენამდე აღწევს და ჩვენ ალბათ არ ვართ, ვთქვათ, ერთადერთი, ვისთანაც ასეთი ინფორმაცია მიდის და ალბათ ესეთი ინფორმაცია სხვა ორგანიზაციებს ან სხვა პირებსაც აქვთ ხელმისაწვდომი, მართლაც იწვევს შეშფოთების საფუძველი არის სერიოზულად. სწორედ ამიტომ ჩვენ მივმართეთ კიდევ ერთხელ უწყებათა შორის ჯგუფს, რომ ისინი ფუნქციონირებენ, მათი მანდატი უკვე, ასე ვთქვათ, მოქმედებს, მიუხედავად იმისა, რომ წინასაარჩევნო პერიოდი ოფიციალურად გამოცხადებული არ არის. თუ ხელისუფლებას რეალურად უნდა პრობლემების აღმოფხვრა, არ უნდა შემოიფარგლოს მხოლოდ რეკომენდაციების მიცემით, რომ არ განხორციელდეს ოპტიმიზაცია ან არ გამოიყენონ, ვთქვათ, ზეწოლა, უწყებათა შორის ჯგუფს და ხელისუფლებას აქვს ნამდვილად იმის ძალა, რომ რეალურად აღმოფხვრას ასეთი პრობლემები. და ამ ეს პრობლემები აღმოიფხვრება თუ დაიჯებიან ადამიანები. აი მე ჩვენ ძალიან გვაინტერესებს ილია ვაშაკმაძესთან მიმართებაში რა ტიპის ქმედებები განხორციელდა. დაიკითხა თუ არა ეს ადამიანი, კითხეს თუ არა ვინ იყო იმ შეხვედრაზე და ვის ესაუბრებოდა ის, დაკითხეს თუ არა ის ადამიანები, ვინც ამ შეხვედრაზე იყო. თუ ადამიანები არ დაიჯებიან, თუ ეს დაჟჯა არ გახდება სამაგალითო და საჯარო იმისათვის, რომ სხვებსაც მომავალში, როდესაც გადაწყვეტენ კანონის დარღვევა, გაახსენდეთ აი ეს პრეცედენტები, სხვა შემთხვევაში აი ამგვარ განცხადებებს და რეკომენდაციებს ძალა თავისთავად დაეკარგება და რეკომენდაციებად დარჩება. რა თქმა უნდა, წინასაარჩევნო პერიოდში ჩვენ ვაკვირდებით, ჩვენ შეგვიძლია ვილაპარაკოთ მასშტაბებზე, მართლაც საკმაოდ ცუდი ტენდენციაა. რა თქმა უნდა, წინასაარჩევნო პერიოდში თითოეული ორგანიზაცია დადებს თავის რეკომენდაციას და შეფასებას და არჩევნების დღესაც, თუმცა რა თქმა უნდა, სამწუხაროდ ის არის, რომ არჩევნების ბედი უნდა გადაწყდეს არჩევნების დღეს. თითოეული ჩვენგანის ვალია უბრალოდ თითოეული ასეთი შემთხვევა გავახმაუროთ, იმიტომ რომ რაც უფრო მეტი მეტ შემთხვევაზე ჩვენ გვექნება რეაქცია, უფრო მეტად ვარაუდი არის ის საფუძველი, რომ თვითონ ადამიანები არჩევნების შესაძლებელია უფრო ნორმალურ ჩარჩოში ჩატარდეს. ამ მდგომარეობაში ჩავარდნენ, ეცოდინებათ, რომ პრინციპში ეს
გასაგებია რომ მათ ემუქრებიან სამსახურის სამსახურიდან გაგდებით ამ შემთხვევაში. თუმცა ამით მათგან ვერ არანაირი ხეირი საბოლოო ჯამში აქედან არ იქნება, თუკი ადამიანები გადაწყვეტენ რომ ხმამის წინ იმას ისეს თვითონ თქვენ საჭირო. დიდი მადლობა საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს პროგრამების მენეჯერი ნახატისკაცი იყო ჩვენი სტუმარი.